გამარჯობა, ამ ვიდეოში გთავაზობთ დავტესტოთ ახალი, აი ასეთი ორმხრივი და ძალიან ფუნქციონალური კრემისებრი ტექსტურით ჩრდილები და ფანქარი ორი ერთში, ზერიდან დივან. გამოვიდა ორი შეფერილების სიახლე, არის აი ესეთი ქლიავის ფერი და არის მწვანე ფერის, ესეთი. Და თქვენთან ერთად წავისვამ ახლა. ავარჩე მწვანეს, იმიტომ რომ რაღაცა ისე მაცვია, რომ მწვანე ფერი ფიქრობ უფრო მომიხდება, ეს ქლიავის ფერი უფრო საღამოს მაკიაჟს მოუხდება და ნახოთ ერთად როგორი ეფექტი ექნება ეს ფანქარის ფანქრის მხრიდან, ეს არის ჩრდილების მხრიდან, ასეთია. ერთ ტონში რომ გქონდეთ ესეთი დახვეწილი მაკიაჟი, ეს არის მწვანე, აი ასეთი ჩრდილები და ეს ფანქარი. Და ნახოთ როგორ იმუშავებს ასე ვთქვათ კუთუთოებზე და თვალებზე, რამდენად პრაქტიკულია, რამდენად იოლად ნაწილდება და როგორ ეფექტს მივიღებთ. სანამ ჩრდილებზე გადავალ, მოკლედ ვიტყვი, რითი მაქვს დამუშავებული სახე. დღეს ჩავიტარე რუტინა ახალი სერია ვაუნთით, ან გამოვიყენე აი ეს სპრეი, გამოვიყენე 24 საათიანი დატენიანების სახის საცხი და მისვია აი ეს პრაიმერი ორი ერთში, რომელიც როგორც პრაიმერია და ასევე როგორც უბრალოდ გამაგლუვებელი და ტონის გამათანაბრებელი საშუალება, კოსმეტიკური საშუალება. ზოგადად სერია ვაუნთი შეგახსენებთ, რომ არის ესეთი ჰიბრიდული სერია, თან მოვლა და თან დეკორატიული კოსმეტიკის ფუნქციებით და მე მომწონს აი ესეთი ორი ერთში, სამი ერთში, იმიტომ რომ ეს ზოგავს დროს და პრაქტიკულია. ახლა მისვია ეს კრემისებრი ტექსტურის, აი ეს უნივერსალური საშუალება, რომელიც შეიძლება დავიტანოთ როგორც პრიმალებზე, ასე ფუთუთოებზე და ასევე როგორც საცხი, აი ესეთი ფუნქციონალური კრემისებრი ტექსტურა. თან ძალიან მიყვარს ზაფხულის პერიოდში აი ასეთი საშუალებები და მომწონს შედეგი. ესე იგი, მისვია მხოლოდ აი ეს პრაიმერი გამათანაბრებელი, მისვია აი ეს ჰაილაიტერი, კორექტორი, აი ეს ალაგ-ალაგ მარტო თვალების გარშემო, აი ოდნავ აქ დავიტანე, ასე რაღაცნაირად, ანუ ყველგან არა ეს ცხვირის ნესტოებზე და ეს გადანაწილებული მაქვს, ამას უბრალოდ აღარ გაჩვენებ ვიდეოში, ეს შეგიძლიათ ნახოთ სხვა ვიდეოებში და წარბის გელი მაქვს დატანილი წარბებზე. აი მეტი არაფერი არ მისია და ახლა მოდით გადავიდეთ ჩრდილებზე და ფანქრებზე. ასე მოდით დავიწყოთ, როგორც უკვე ვთქვი, ავარჩიე მწვანე შეფერილობის ჩრდილები და ფანქარი. დავიტან ჯერ ჩრდილებს, შევხედოთ როგორ ნაწილდება. ძალიან მუქათაც არ დავიტან, ესე შუაში დავიტანე და მერე ჩავში შუა ნაწილზე, აი ასე. არის ესეთი ტექნიკა, შუაში დავიტანოთ და შემდეგ გადავანაწილოთ. მე გადავანაწილებ ფუნჯით საფთვალზე და მეორე თვალზე გადავანაწილებ თითით და შევხედავ რომელია უფრო მოსახერხებელი და თან გაგიზიარებ. ფუნჯით კარგად ნაწილდება. და ვფიქრობ ჩანს კიდევაც სხვა ვიდეოში, თუმცა ძალიან აქ ძალიან მკვეთრია, ზომიერი პიგმენტაცია აქვს, ანუ ჩანს რომ მომწვანო ფერია, თუმცა არ ყვირის. ანუ დღის მაკიაჟისთვისაც გამოსადეგარია. მეორეს ახლა მოდით თითით ჩავშლი და მაინტერესებს, მიეკრობა თითს თუ არა და როგორ განადაწილდება, შევხედოთ. ერთნაირ შედეგი მივიღებ თითითაც და ფუნჯითაც და აი შეხედეთ, თითზე არც არის გადასული. შეხედეთ, ეს ზომიერად, ანუ თითმა არ აიკრო ეს ჩრდილები, დარჩა ფუთუთოზე და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად განაწილდა. მერე შევხედოთ, რამდენად მდგრადი იქნება. ახლა ავიღებ ფანქარს და გავუსვო ხაზს. ესე წამწამების ზოლთან ახლოს მივიტან ფანქარს. ფანქარი არის ძალიან რბილი. ძალიან ლამაზი ფერის არის, იცით?
Funkcionálurita, strapat, tu vinatrom, garinketot, martivat, magiaši.